რაც უფრო დიდხანს უყურებთ ამ ნახატს, ყველაფერი მით უფრო უცნაური ხდება. მაგრამ ამ ჯადოსნურ ზოოპარკში არსებული არც ერთი ცოცხალი არსება აქ შემთხვევით არ მოხვედრილა. დიახ, ამ უცნაურად მომღიმარ ძაღლსაც კი თავისი როლი აქვს. აი მაგალითად, ეს ულამაზესი თეთრი ერმინი. ეს სახეობა ცნობილია თავისი სიყვარულით სისუფთავისადმი. ამბობენ, ურჩევნიათ მოკვდნენ, ვიდრე დაისვარონ. ამიტომ იგი ჩვენი ბრწყინვალე რაინდის სუფთა სულის სიმბოლოა. თუ დაკვირვებული თვალი გაქვს, ალბათ უკვე შეამჩნევდით ალაღში ჩამალულ ამ სამგომბეშოს. ისინი განასახიერებენ უწმინდურობას, კორუფციას, ყველა იმ ბნელ და ბინძურ მხარეს, რომელსაც ჩვენი წმინდა ერმინი ასე გაურბის. და თუ კი ნახატში ცოტა უფრო ღრმად შევალთ, კიდევ ერთ მორალურ კონფლიქტს აღმოვაჩენთ. აქ წყალთან ახლოს დგას ირემი, ბიბლიური სიმბოლო სულისა, რომელიც ღმერთისკენ მიილტვის. მის გვერდით კი ყურდღლების გუნდი ჩანს. ისინი ნაყოფიერების, სხეულის სურვილებისა და ვნებების აღმნიშვნელია. ასე რომ გვერდ-გვერდ სულიერი მისწრაფებები და სხეულის ცდუნებებია წარმოდგენილი. და თუ ზემოთ აიხედავ, კიდევ ერთ მსგავს დაპირისპირებას შენიშნავ. ქორი ჰაერში თავს ესხმის ყანჩას. სიმამაცე versus სიკვდილი. და რადგან ფრინველებზე ვსაუბრობთ, აქვეა ფარშევანგიც. გარეგნულად დიდებული ჩანს, თუმცა სიამაყის სიმბოლოა. ერთ-ერთი მომაკვდინებელ ცოდვათაგანი, რაც პირდაპირ ეწინააღმდეგება მის ქვეშ მდგომი რაინდის თავმდაბლობას. და ბოლოს, ჩვენი უცნაური ძაღლი. უпростоრად ძაღლები, რადგან ისინი ერთმანეთის ანტაგონისტები არიან. ერთი თითქოს ერთგულებისა და ლოიალობის ნიშანია, რომელიც პატრონთან დგას. ხოლო რაც შეეხება ჩვენს მომღიმარ მეგობარს, ის სინამდვილეში სულაც არ იღიმება. უფრო ირონიულად იცინის. შესაძლოა ის სწორედ ერთგულების ჭრდილია, ღალატი, ეჭვი, ცდუნება, ძაღლი, რომელიც მეგობრულად გამოიყურება, თუმცა სინამდვილეში სულაც არ არის ასეთი. და შესაძლოა ამ ყველაფრის ცენტრში მდგარი იდუმალი რაინდი სწორედ შენ ხარ. ასე რომ ფრთხილად იყავი, რადგან ყოველ დღე გარშემო გვხვდება სათნოებაც და ცდუნებაც, კეთილიც და ბოროტიც. და ერთი ძალიან საეჭვო ძაღლი.